მოგესალმებით, ვაგრძელებთ ენერგიაზე საუბარს და დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება მექანიკური ენერგიის შენახვის კანონი. რას გავივლით დღეს? რას ნიშნავს სრული და მექანიკური ენერგიის შენახვა? რატომაა ეს ასე მნიშვნელოვანი? რაში გვეხმარება? კონკრეტულ პირობებს, როდესაც სრული მექანიკური ენერგია ინახება. მექანიკური ენერგიის შენახვის კანონი მოქმედებაში განვიხილავთ რეალურ სიტუაციებს, სადაც ჩვენს ცოდნას გამოვიყენებთ. პირველ რიგში, მოდით, რადგან ბევრი სახის ენერგია არსებობს, ხომ? ცოტა ხნის წინ ჩვენ ძალიან სპეციფიურად შევისწავლეთ კინეტიკური, გრავიტაციული პოტენციური და ელასტიური პოტენციური ენერგიები. მაგრამ ჩვენ ადრეც ვახსენეთ, რომ კიდევ არსებობს უამრავი სხვა სახეობის ენერგია და შეიძლება ამ სიას უახლოეს მომავალში კიდევ ახალი ტიპის ენერგიებიც დაემატოს. ესე იგი, სრულ ენერგიას ჩვენ გულისხმობთ, როდესაც ვამბობთ სრულ ენერგიას, ყველა სახის ენერგიას, რაც შეიძლება რომ გააჩნდეს სხეულს ან სხეულთა რაღაც კომბინაციას, რაოდენობას, ხო? მასში შედის ელექტრული, ციტბურიც და რა ვიცი, ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ტიპის ენერგია. აი ეს სრული ენერგია ნებისმიერ შემთხვევაში არის შენახული, ანუ როგორი ცვლილებებიც არ უნდა განიცადონ ამ სხეულებმა, ხომ? აი ეს სრული ენერგია იქნება შენახული. მაგრამ ჩვენ სწავლობთ ახლა მექანიკურ ენერგიას. აი მექანიკური ენერგია შედგება ზუსტად აი ამ სამი ტიპისგან. პირველი არის ესე იგი კინეტიკური, ანუ მოძრაობის ენერგია, მეორე გრავიტაციული პოტენციური და მესამე ელასტიური დეფორმაციის, ანუ ელასტიური პოტენციური ენერგია. არის გარკვეული პირობები, როდესაც ცალკე აღებული მექანიკური ენერგია ინახება. როდის ხდება ეს? ცალკე აღებული მექანიკური ენერგია ინახება მაშინ, როდესაც ძალები, რომელიც მოქმედებს ჩვენ სხეულზე ან რამოდენიმე სხეულზე, არის მხოლოდ გრავიტაციის და აი ეს ელასტიური დეფორმაციის ძალა. ამ ორ ძალას შემნახველ ძალებსაც უწოდებენ, რადგან ისინი ინახავენ მექანიკურ ენერგიას. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ რეალურ ცხოვრებაში ასე არ ხდება და ძალიან ხშირად არის, რომ ხახუნია, ხო? ან ჰაერის წინაღობაა. პრაქტიკულად ნებისმიერ რეალურ სიტუაციაში გვხვდება როგორც ხახუნი, ასევე ჰაერის წინაღობა. ზოგჯერ მეტი, ზოგჯერ ნაკლები, მაგრამ არის ეს სიდიდეები და მაშინ გამოდის, რომ მექანიკური ენერგია, ასე ვთქვათ, თითქმის არასდროს არ ინახება. მოდით ნახოთ, ასეთ შემთხვევაში როგორ შეიძლება მაინც გამოვიყენოთ ჩვენ ენერგიის შენახვის კანონი. ამისათვის რეალურ ამოცანაშიც გამოვიყენებთ ამას, მაგრამ ჯერ ნახოთ, რა ხდება, როდესაც ჩვენ გვაქვს ისეთი ძალები, მაგალითად ხახუნი, რომელიც აი ამ მექანიკურ ენერგიას გარდაქმნის სხვა ტიპის ენერგიაში. ხახუნი კი კონკრეტულად სითბურ ენერგიაში გარდაქმნის მექანიკურ ენერგიას. ესე იგი, პირველ რიგში ჩამოწეროთ იმ ენერგიის სახეები, რაც ჩვენ ვიცით. ეს არის კინეტიკური ენერგია. ეს არის პოტენციური ენერგია, გრავიტაციული და პოტენციური ენერგია, ელასტიური. რას ნიშნავს, რომ ენერგია ინახება? ეს ნიშნავს, რომ აი ამ მექანიკური ენერგია ინახება, ხო? ეს სამივე არის მექანიკური ენერგიის ტიპები. ეს ნიშნავს, რომ მათი ჯამი დროში არ იცვლება და არის მუდმივი, ხო? ანუ თუ საწყისი მნიშვნელობა მათ ქონდათ რაღაც კინეტიკური ენერგია 0, პოტენციური ენერგია გრავიტაციული 0 და ელასტიური 0, ეს ნებისმიერი დროის მონაკვეთში რომ გავზომოთ სამივე, ეს ჯამი იგივე დარჩება. ანუ ეს იქნება ტოლი, კინეტიკური ენერგია 1 პლუს პოტენციური ენერგია გრავიტაციული 1 პლუს პოტენციური ენერგია ელასტიური 1. ხო? ანუ ასეთი ფორმით შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ უბრალოდ აი ეს ჯამი არის მუდმივი, ანუ კონსტანტა. ეს ერთი და იგივეა. ასე ჩავწერთ. ასევე შეგვიძლია დავწეროთ ესეთი რაღაც, რომ ცვლილება კინეტიკური ენერგიის პლუს პოტენციური ენერგია გრავიტაციული პლუს პოტენციური ენერგია ელასტიური, აი ამისი ცვლილება უდრის 0-ს. თქვენ ხვდებით, რომ ეს სამივე ჩანაწერი არის ერთმანეთის
ტოლფასი და შეგვიძლია ნებისმიერი მათგანი გამოვიღენოთ. მაგრამ რა ხდება, როდესაც ჩვენ გვაქვს მაგალითად ხახუნის ძალა? ანუ რას ნიშნავს ხახუნის ძალა? ეს ნიშნავს, რომ მაგალითად თუ ჩვენი სხეული მოძრაობს აქეთ, ხო? აქეთ არის ჩვენი გადაადგილება მიმართული, როგორც წესი, ხახუნის ძალა მიმართულია მოძრაობის საწინააღმდეგოდ. აი აქეთ არის, ხო? ხახუნის ძალა. ამ შემთხვევაში, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ტიპის ძალა, ხახუნის ძალა ასრულებს მუშაობას. გავიხსენოთ, რომ როდესაც გადაადგილება და ძალა საპირისპირო მიმართულებით არის, ეს მუშაობა იქნება უარყოფითი ნიშნით. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ენერგია მცირდება. ანუ როდესაც მუშაობა არის უარყოფითი ნიშნით, ეს ნიშნავს, რომ ენერგია უფრო ნაკლებ მნიშვნელობას იღებს. შესაბამისად, მაშინ ერთადერთი რაღაც, რომ ჩვენ მაინც გამოვიყენოთ ეს ჩვენი განტოლება, ხდება შემდეგი რაღაც, რომ აი აქ, ესე იგი, ზოგად შემთხვევაში თუ ჩვენ არ გვაქვს ხახუნის ძალა და მხოლოდ ელასტიური და გრავიტაციის ძალები გვაქვს, ეს ცვლილება ნოლის ტოლია. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვაქვს ხახუნის, ჰაერის წინაღობის ან სხვა ტიპის ძალები, მაშინ აი ეს ცვლილება ხდება მათ მიერ შესრულებული მუშაობის ტოლი. ანუ იმ მუშაობის ტოლი, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ხახუნის ძალამ შეასრულა. და მაშინ შეხედეთ, ბუნებრივად გამოდის, რომ თუ ეს მუშაობა არის მინუს ნიშნით, გამოდის, რომ ეს დელტა, ანუ ცვლილებაც მინუს ნიშნით არის, ანუ მცირდება. ანუ ჯამური ენერგია მცირდება. და პირიქით, თუ ეს მუშაობა ხახუნის გარდა მაგალითად შეიძლება ადამიანმა იმოქმედოს რაღაცა ძალით და პირიქით ააჩქაროს, ხო? არც ადამიანის ძალა არ არის გრავიტაციის ან ელასტიური დეფორმაციის ძალა. შესაბამისად, ისიც აი ამ მუშაობაში მოიაზრება, უფრო ამ შემთხვევაში დადებითი ნიშნით იქნება, ხო? ეხა ეს ყველაფერი თეორიულად შეიძლება მარტივ იჩანს, მაგრამ რა თქმა უნდა, ამისი განხილვა ჯობს უკვე კონკრეტული ამოცანის ნიმუშზე და ყურადღება მიაქციეთ ეკრანს, აი ესეთი ამოცანა განვიხილოთ. ეს ამოცანა სამ ნაწილად არის გაყოფილი. პირველი ნაწილი ჩვენ პრაქტიკულად ამოხსენით და მე ერთ კითხვას დავსვა უბრალოდ. აი პირველ ნაწილში რა სიჩქარით იმოძრავებს 1000 კილოგრამიანი მანქანა 30 მეტრი სიმაღლიდან დაშვებისას, თუ ვუგულველყოფთ ხახუნს და ჰაერის წინაღობას? ანუ ამ შემთხვევაში, როგორც ხვდებით, თუ ხახუნს და ჰაერის წინაღობის ძალას ვუგულველყოფთ, მაშინ სრული მექანიკური ენერგია გამოდის შენახული და აქ გვაქვს ორი ტიპის ენერგია, ხო? პოტენციური და კინეტიკური. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მექანიკური ენერგიის შენახვის კანონი და ეს მუშაობა შესრულებული ხახუნის მიერ უბრალოდ ნოლის ტოლი იქნება. აი მეორე შემთხვევაში უკვე თუ ხახუნის და ჰაერის წინაღობის ძალა უკვე ნული აღარ არის, მაშინ მოგვიწევს აი ამ ახალი გამოსახულების გამოყენება, რომელიც ამ ძალებსაც გათვალისწინების საშუალებასაც გვაძლევს. და ბოლოს მესამე ნაწილი ამ ამოცანის, ჩვენ შეგვიძლია გამორთვალოთ იმ ზამბარის სიხისტე, რითიც შეგვიძლია ეს დაგორებული მანქანა, ასე ვთქვათ, უსაფრთხოდ შევაჩეროთ ისე, რომ რაღაც დაზიანება არ გამოიწვიოს ამან. მოდით ახლა განვიხილოთ ეს ამოცანა და ეს სამივე ნაწილი გავაკეთოთ ამ ამოცანის და ამავდროულად ეს, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს გამოვიყენოთ უკვე პრაქტიკაში, ხო? ესე იგი, პირველ შემთხვევაში, მოდი დავხატავ აქაც დიაგრამას, პირველ შემთხვევაში, ესე იგი, ჩვენი მანქანა ეშვება. ესე იგი, ეს სიმაღლე არის 30 მეტრი, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ ანუ ჩვენი ნულოვანი დონე პოტენციური ენერგიის იქნება აი აქ. ეშვება, გარკვეული მასა აქვს და ჩვენ გვინდა გავიგოთ, რა სიჩქარე ექნება, ხო? ერთადერთი ძალა, რაც ამ მანქანაზე მოქმედებს, არის გრავიტაციის ძალა, F გრავიტაციის, რომელიც შემნახველი ძალაა. შემნახველი ძალა და მეორე ძალა, რომელიც, რა თქმა უნდა, ეს რეაქციის საყრდენია მოქმედებს. რატო ვუგულველყოფთ ამ ძალას? იმიტომ, რომ ყურადღება მიაქციეთ თავად გადაადგილებასთან მიმართებაში, ხო? ეს საყრდენის რეაქციის ძალა ქმნის 90 გრადუსიან კუთხეს და ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში ამ ძალის მიერ შესრულებული მუშაობა იქნება ნული. ამიტომ გვრჩება გრავიტაციის ძალა, ინახება ჩვენი მექანიკური ენერგია, ანუ მისი ცვლილება ნულის ტოლია და შეგვიძლია დავწეროთ, რომ საწყისი პოტენციური
პოტენციური ენერგია, გრავიტაციული ნოლი პლუს, კინეტიკური ენერგია საწყისი, უდრის პოტენციური ენერგია გრავიტაციული 1 პლუს კინეტიკური ენერგია 1. თუ ჩვენ ამოცანის სპეციფიკას გავითვალისწინებთ, აქედან ჩანს, რომ საწყისი კინეტიკური ენერგია არის, ესე იგი, ნოლის ტოლი, ხოლო საწყისი პოტენციური არის მასა გამრავლებული ჟიზე, ანუ გრავიტაციის ძალა გამრავლებული სიმაღლეზე. ნოლს აღარ დავწერ. როდესაც ჩამოვა ეს მანქანა, ანუ დაეშვება, ხო? ბოლომდე, მაშინ სიმაღლე ხდება ნოლის ტოლი და პოტენციური ენერგია ნოლის ტოლია, ხოლო კინეტიკური ენერგია იქნება რაღაც mv1 კვადრატი შეფარდებული 2-თან. და აქედან ცხადია, მე, ასე ვთქვათ, აღარ ჩავსვავ აქ რიცხვებს და თქვენ შეგიძლიათ გამომდინარე აი ამ საწყისი სიმაღლიდან და ჟის მნიშვნელობიდან გამოთვალოთ ეს სიჩქარე თუ რა იქნება, ძალიან მარტივად აქ მასები შეიკვეცება და v1 გამოვა ფესვი 2 გამრავლებული ჟი გამრავლებული h-დან. ეს იყო პირველი სიტუაცია, როდესაც არა გვაქვს ხახუნი. აი საინტერესოა და თუ რა ხდება მაშინ, როდესაც გვაქვს ჩვენ ეს ხახუნი, ამ შემთხვევაში მოდით ეს შეგახსენებთ პირობას 60-ის, რომ ეს გადაადგილება იყოს 100 მეტრი, ხოლო ჯამური ხახუნის და ჰაერის წინაღობის ძალა ჩავთვალოთ, მოდი F ხახუნი თავღნიშნავ ორივეს, რომ ამ ძალის მნიშვნელობა არის 100 ნიუტონი. ამ შემთხვევაში ერთი რაღაცა არის ცხადი, რომ იმასთან შედარებით, როდესაც ეს ხახუნი და ასე ვთქვათ, ჰაერის წინაღობა არისო, ცხადია, რომ საბოლოო სიჩქარე როგორ ფიქრობთ, მეტი იქნება თუ ნაკლები? მართალია, საბოლოო სიჩქარე ნაკლები იქნება, რამე თუ ეს ძალები ცხადია, რომ ყოველთვის ანელებს, ხო? ნებისმიერ დროის მონაკვეთში ანელებს ამ მოძრაობას. მაგრამ როგორ გამოვთვალოთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ კანონს ვეღარ გამოვიყენებთ? მოდი ვნახოთ ახლა ეს როგორ გამოიყენება პრაქტიკაში, ხო? ესე იგი, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ჩავწეროთ ცვლილება, ანუ საბოლოოს მინუს საწყისი და გაუტოლოთ ეს ამ შესრულებულ მუშაობას, ხო? ესე იგი, ავიღოთ ჩვენ საბოლოო, მოდი აღვნიშნავ ამას, ესე იგი, 0-ით და 1-ით, ანუ ეს არის ჩვენი საბოლოო პოზიცია. საბოლოო პოზიციაში, ესე იგი, პოტენციური ენერგია 0-ია, რჩება კინეტიკური, ამიტომ დავწეროთ mv 1 კვადრატში გაყოფილი 2-ზე. გამოვაკლოთ ახლა საწყისი ჯამური კინეტიკური და პოტენციური ენერგია, ხო? აი საწყისი უკვე კინეტიკური ენერგია გვაქვს 0 და ვაკლებთ, ესე იგი, ამას უკვე საწყის პოტენციურ ენერგიას, რაც არის mgh. და ამ შემთხვევაში ეს სხვაობა, ანუ წინა ამოცანაში პირველ ნაწილში შეხედეთ, ესენი ერთმანეთის ტოლი იყო, ხო? იმიტომ რომ სხვაობა 0 იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის 0-ის ტოლი და ეს არის მუშაობის ტოლი, მუშაობას, რომელსაც ეს ხახუნი ასრულებს. ანუ რა არის ეს მუშაობა? ეს არის ზუსტადაც ეს ხახუნის ძალა გამრავლებული აი ამ გადაადგილებაზე. ოღონდ აქ ერთი რაღაცა არ უნდა გამოგვჩეს, ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან გადაადგილება და ხახუნის ძალა არის ურთიერთსაწინააღმდეგო, აი ეს F ხახუნის, ამ შემთხვევაში ცხადია, რომ აქ იქნება მინუს ნიშანი, რადგან ვექტორის გარეშე ეს ორივე დადებით მნიშვნელობას გულისხმობს. აი აქ უკვე ჩვენ თუ ასე ვთქვათ, ჩავსვავთ მნიშვნელობებს და შეგვიძლია ჩვენ ეს გავაკეთოთ, ჩვენ მივიღებთ შემდეგ გამოსახულებას, ხო? აქ უკვე მასა აღარ იკვეცება და შეგვიძლია ჩავსვათ, ესე იგი, 1000 გამრავლებული v1 კვადრატზე შეფარდებული 2-თან მინუს ასევე 1000 გამრავლებული 10-ზე და გამრავლებული 30-ზე უდრის მინუს, ესე იგი, 100 გამრავლებული 100-ზე, ანუ მოდი ესე დავწერ 10 მეხუთე ხარისხად, ხო? ცხადი, აქ ენერგიებზე ალაპარაკი, აქ მარცხენა ნაწილის განზომილებაც ჯოულია და მარჯვენა ნაწილის განზომილებაც ჯოულია. უბრალოდ აღარ დავწერ აქ ერთეულებს. ამას ჩვენ თუ გამოვიანგარიშებთ და გირჩევთ, რომ გააკეთოთ თქვენ ეს მარტივი გამოთვლები, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ აი ეს
სიჩქარე V1 ამ შემთხვევაში უკვე იქნება 20 მეტრი წამში. მოდით მეკითხოვეთ, რომ წინა შემთხვევაში ეს სიჩქარე, ასე ვთქვათ, დაგეთვალათ თქვენ თვითონ და განგვესაზღვრათ რა იქნებოდა ეს სიჩქარე. აქ თუ ჩავსვავთ ჩვენ მნიშვნელობას, ეს იქნება ესე იგი ფესვი, ანუ ხახუნის და ჰაერის წინაღობის თუ არა გვაქვს იმ შემთხვევაში, ესე იგი H არის 30 და ეს იქნება ფესვი 600-დან, ხო? Ну, ცხადია, რომ ფესვი 600-დან არის მეტი ვიდრე 20 და ამრიგად აი ეს ლოგიკური ასე ვთქვათ, შედარებაც ასეც უნდა იყოს, ხო? იმის ხახუნის და ჰაერის წინაღობის გარეშე მეტი სიჩქარე უნდა იყოს ვიდრე ამის გათვალისწინებით. აი ამრიგად შეიძლება ამ ასე ვთქვათ, გამოსახულების გამოყენება პრაქტიკაში. ჩვენ კი ამით დაუბრუნდეთ ჩვენ გაკვეთილის ასე ვთქვათ, თუ რა შევისწავლეთ, რა გავიაზრეთ დღეს და დღეს ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ სრული ენერგია ყოველთვის ინახება, სრული ენერგიაში ჩვენ გულისხმობთ ყველა სახის ენერგიას ერთად აღებულს, ხოლო მექანიკური კი გარკვეულ სიტუაციებში ინახება. კონკრეტულად კი, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ გრავიტაციის და ელასტიური დეფორმაციის ძალები ფიგურირებს ჩვენ სიტუაციაში. შემდეგ მექანიკური ენერგიის შენახვის კანონის გამოყენებით შეგვიძლია მარტივად ამოხსნათ ამოცანები, რამე თუ შეგახსენებთ, რომ ეს სკალარებია და ასე ვთქვათ, ერთადერთი რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ არის, რომ საწყის პოზიციაში და საბოლოო პოზიციაში უნდა გავუტოლოთ ჩვენ ერთმანეთს ჯამური ენერგიები და აქედან პირდაპირ პასუხს ვიგებთ ხოლმე. რა ძალების მოქმედების შემთხვევაში ინახება მექანიკური ენერგია, ის ვახსენეთ და კარგია, რომ გქონდეთ ჩაწერილი, ანალიზისთვის გამოიყენოთ ხოლმე ეს. და ბოლოს განვიხილეთ რეალური სიტუაცია, სადაც გამოვიყენეთ ჩვენი ცოდნა და შევძელით მანქანის სიჩქარის გამოთვლა იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ხახუნი და ჰაერის წინაღობა უკვე მოქმედებდა. ამით დღევანდელი გაკვეთილი დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.